დანიამ პოლონეთისგან ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარეობა 6 თვით ოფიციალურად გადაიბარა. ევრონიუსი წერს, რომ ახალი თავმჯდომარე ქვეყნის დღის წესრიგის ორი მთავარი პრიორიტეტი უსაფრთხოება და კონკურენტუნარიანობაა. გამოცემა ხაზს უსვამს, რომ თავმჯდომარე ქვეყნის ამოცანა როგორც წესი რთული გამოწვევაა, მაგრამ ის უფრო რთული იქნება იმ უკიდურესი გაურკვევლობისა და არასტაბილურობის შედეგად, რომლის წინაშეც ევროკავშირი დღეს დგას. უსაფრთხოება ნათლად არის განსაზღვრული როგორც მთავარი პრიორიტეტი. გვაქვს ნატოს ახალი მიზანი, რომელიც მიღებულია. ამისთვის ჩვენ გვჭირდება ევროპის გადაიარაღება. როგორც კი ნატოს მიზანი მიღწეული იქნება, სხვა საკითხების უმეტესობა ევროკავშირის პოლიტიკაზე იქნება დამოკიდებული. განაცხადა დანიის პრემიერ-მინისტრმა. ცნობისთვის დანია ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა მერვედ გახდა. ნატოს მორიგმა სამიტმა ფაქტიურად ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერის კარნახით ჩაიარა. ასე ფიქრობს ისტორიკოსი შალვა თავაძე, წევრი ქვეყნების სახელმწიფოთა მეთაურებისა და მთავრობების ხელმძღვანელთა შეხვედრის ფორმატთან დაკავშირებით, რომელზეც მორიგ ჯერზე ალიანსის სტრატეგიული მიმართულებები განიხილეს. ასეთ შემთხვევაში თითქოს ფუნქცია დაკარგულია ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლებმაც მსოფლიოში მშვიდობა უნდა უზრუნველყოს. აშკარა არის, რომ ფაქტიურად ხევანდელ მსოფლიო პოლიტიკას სამი სახელმწიფო და მისი სამი ლიდერი წვიტავს. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ტრამპი, სი ძინპინი, ჩინეთის ლიდერი და შეიძლება არ მოგვეწონოს, მაგრამ ეს ფაქტია, რუსეთის პრეზიდენტი პუტინი. თუ რა საშიშროებას ვხედავ, მე აქ ისტორიულ რაგუში გადავალ. ყველამ კარგად იცის, რომ ოდესაც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა პირველი საერთაშორისო ორგანიზაცია ერთა ლიგა, მისმა ქმედით უნარობა ხელი ვერ შეუშალა ვერც ფაშიზმის, ვერც კომუნიზმის იდეოლოგიის გამტკიცებას მაშინდელ ევროპაში და არა მარტო მათი, არამედ თვითონ ერთა ლიგის მთავარი მოქმედი პირები, ინგლისისა და საფრანგეთის მაშინდელმა საგარეო პოლიტიკურმა კურსმა დიდწილად შეუწყო ხელი მეორე მსოფლიო ომის დაწყებას. უკანასკნელმა მოვლენებმა, როგორც ახლო აღმოსავლეთში, კონკრეტულად მე მხედველობაში მაქვს ისრაელ, ამერიკისა და ირანის დაპირისპირება, უკრაინა და რუსეთის ომი ევროპაში და მათ გარშემო განვითარებული მოვლენები არ მაძლევს მე იმის საშუალებას ვიფიქრო, რომ დღევანდელი მსოფლიო უსაფრთხო იქნება. რატომ? იმიტომ რომ ვერც გაერო, ვერც ნატო და მით უმეტეს ევროკავშირმა ვერ მოახდინეს გავლენა იმ ამბიციებზე, რომელი პოლიტიკური ამბიციებიც გააჩნიათ იმ სახელმწიფოებს, რომლებიც ფაქტიურად მართავენ დღევანდელ მსოფლიოს. მე ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში მაშფოთებს უკრაინის ბედი. ტრამპის პოზიცია აშკარა იყო, რომ ის ახალ სანქციებს რუსეთთან მიმართებაში მხარს არ დაუჭერს. და არა მარტო ამ მიმართებით, მას მიაჩნია, რომ საბოლოოდ მაინც პუტინთან ერთად უნდა გადაწყდეს ეს პრობლემა. და აშკარა არის, რომ უკრაინას გარკვეულ სერიოზულ დათმობებზე მოუწევს უკან დახი. რამდენად წაადგება უკრაინის სამომავლოდ მის ამ სახელმწიფოს სუვერენიტეტს, ასეთი პოზიციები ცოტა ძნელად წარმოსადგენია. ყოველ შემთხვევაში, როდესაც მარტო პიროვნებები წვიტავენ მსოფლიოს მშვიდობის ბედს, ამის მაგალითები ჩვენ გვაქვს, რომ კარგად ეს არასოდეს არ დამთავრდება. აი ამ საშიშროებას ვგრძნობ დღესაც. იმედია, რომ ბოლოს და ბოლოს თუ გაერო არა მისი უშიშროების საბჭო რაღაც პოზიციას მაინც დააფიქსირებს და მოთოკავს აი ამ პიროვნულ ამბიციებს.
განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის პოსტზე ალექსანდრე წულაძეს გივი მიქანაძეს შეცვლის. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ბრიფინგზე განაცხადა. ამასთან ირაკლი კობახიძემ ალექსანდრე წულაძეს გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა. კობახიძის თქმით, გამოცდილებიდან გამომდინარე გივი მიქანაძე არის იდეალური კანდიდატი განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის პოსტზე. ცნობისთვის ალექსანდრე წულაძემ განათლების მინისტრის თანამდებობა 30 ივნისს დატოვა. შესაბამისი გადაწყვეტილების თაობაზე განცხადება მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. ის მინისტრის პოსტს 2024 წლის 2 ოქტომბრიდან იკავებდა. ბევრი რამ გაკეთდა ამ პერიოდის განმავლობაში ამ სამინისტროში, რასთან დაკავშირებითაც ორი დღის წინ დეტალური ანგარიში ჩავაბარეთ საზოგადოებას. კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ალექსანდრე წულაძეს და მინდა მას უსურვო წარმატებების სამომავლო საქმიანობაში. რაც შეეხება ახალ მინისტრს, მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი გივი მიქანაძე. მას აქვს მოგეხსენებათ საჯარო სექტორში მუშაობის ძალიან ფართო გამოცდილება, ასევე ფართო პოლიტიკური გამოცდილება და ასევე უშუალოდ განათლების და მეცნიერების სფეროში აქვს ძალიან ფართო გამოცდილება. უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში იკავებდა განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობას. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ის არის იდეალური კანდიდატი განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის პოსტზე. ჩემთვის არის უდიდესი პასუხისმგებლობა და პატივი სარგებლობდე ასეთი მაღალი ნდობით და უხელმძღვანელო იმ სამინისტროს, რომელიც თვითონ ჩვენთაგანთან არის დაკავშირებული, ჩვენი მომავალი თაობების აღზრდასთან არის დაკავშირებული. მაქსიმალურად მაქვს მზაობა, რომ ის ნდობა, რომელიც პირადად პრემიერ-მინისტრისგან იყო გამოთქმული ჩემთან მიმართებაში, საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს მაქსიმალურად მოახმარო და დღენიადაკ გავაკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო იყოს მაქსიმალურად წარმატებული, იმიტომ რომ ამ სამინისტროს წარმატება პირდაპირ პროპორციული არის ჩვენი ქვეყნის წარმატებისა. დღეს სტარტდება სკოლა ანაბარსისის პროფესიული განვითარების კონფერენცია. ეს არის სწავლისა და პრაქტიკის კონფერენცია. რეფლექსიები აკეთებენ ჩვენი მასწავლებლები განვლილი მუშაობის შესახებ, რომელიც ნამდვილად დაუგროვდათ და ეს გამოცდილება არის გასაზიარებელი. ჩვენს სკოლას ყავს მასწავლებლები, რომლებიც პასუხისმგებლობით, ინოვაციებით წარმართავენ სასწავლო პროცესს, აქვთ საკმაოდ დიდი წარმატებები. შესაბამისად, არ შეიძლება რომ ეს წარმატება, მათი მიღწევები გაზიარებული არ იქნას სხვა პედაგოგების მიერ. არაერთი წარმატება შეიძლება ჩამოთვალოთ 1000 წლების ინოვაციის სკოლის გამოცხადებული კონკურსის ფინალისტი გუნდი ყავს, შემოქმედებით კონკურსებში გამარჯვებული მოსწავლეები ყავს. თვითონ ჩვენ სკოლას დაუბრუნდა ძალიან ბევრი გამოცდილება, არაერთი ფესტივალს ვატარებთ სკოლაში. ჩვენ სკოლის სწავლის პროცესში არაერთი ინოვაცია იგეგმება, კერძოდ მონაწილეობა მივიღეთ საერთაშორისო ტრენინგში და ჩვენი სკოლა ჩართული არის STEM განათლების დანერგვის პროცესში. მემორანდუმი გავაფორმეთ STEM-ით ჯგუფთან და მომავალ წელს სწორედ ჩვენ STEM სწავლების დანერგვას ვიწყებთ სასწავლო პროცესში. ყველაფერი ეს გამოცდილება დაგროვდა სასწავლო წლის მანძილზე და ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ დღეს კონფერენციის სახით მასწავლებლებმა ერთმანეთს გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება. შესაბამისად, დებულება აქვს ჩვენ კონფერენციას. კონფერენციაში მონაწილეობს ყველა მასწავლებელი ჩვენი სკოლის, ასევე მონაწილეობა შეუძლიათ პრაქტიკანტებსაც, რომლებიც ჩვენ სკოლაში პროფესიულ განათლების დონეს იმაღლებენ, იმიტომ რომ ჩვენ სკოლას აქვს კავშირი პროფესიული გადამზადების, მასწავლებლთა პროფესიული გადამზადების უნივერსიტეტებთან, წერეთლის უნივერსიტეტთან გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული. წელს ჩვენს სკოლაში პრაქტიკას გადიოდა წერეთლის უნივერსიტეტის სტუდენტი და სწორედ ისიც გააკეთებს მოხსენებას თუ რამიცა ჩვენ სკოლაში პრაქტიკამ, რადგანაც ჩვენ სკოლაში არა მარტო მოსწავლეები იძენენ დიდ გამოცდილებას, არამედ მასწავლებლებიც
იძენენ გამოცდილებას პრაქტიკანტები და ჩვენი სკოლაში მიღებული გამოცდილებით არაერთი მასწავლებელი ასწავლის სხვა სკოლებში, თუმცა ეს გამოცდილება ბუნებრივია, აქ რჩება და ჩვენ სკოლას მდიდარი პრაქტიკული გამოცდილება აქვს იმისა, რომ ყველა მოსწავლემ თავისი შესაძლებლობები მაქსიმალურად განივითაროს.